რომელიც როგორც ცნობილი გახდა იყოფა საბერძნეთში წინასწარ დაკავების სიზოლატორში. თქვენი მოლოდინი როგორი არის? ჩვენ ვიცით რამდენიმე შემთხვევა წინა ხელისუფლების წარმომადგენლების საზოგადოებრივ დაკავების შემთხვევა, როდესაც მათი გადმოცემა არ მოხდა, იგივე დავით კეძიაშვილის საქმე. Am შემთხვევაში როგორ ფიქრობთ, მოახერხებს თუ არა და თახალია პოლიტიკური თავშესაფრის მიღება საბერძნეთში და გადმოცემენ თუ არა მას ქართულ მხარეს? მოლოდინი როგორი არის? Ამდენდაც ადვოკატების ინფორმაციით არის ცნობილი და თახალია არის მოხდა წინასწარ დაკავების იზოლატორში, რომელიც სადაც ითხოვენ თავშესაფარს. მან როგორც ვიცით მიმართა საბერძნეთის მთავრობას თხოვნით, რომ მიიღოს პოლიტიკური თავშესაფარი. Mă pricep că am din ari imgare mă vebidan, da imkme de vebidan, rat mimartuliaris. Ahala e bisul jahistina amde, că zot misim amistina amde, rumnicina amde, care se scrie samarti sakme autorului, a se ve. Pacio ahala e standa ca și revit, rumel tsharasak meziari, gamartele bui, cei cei nahelis, gamma lobește, miuhedo, da mi se mai înțaris. S-a probabil și practicul, dar certi vreau de la mistina amde, garda da stulda. Cam din are ichidar rom, data halaies, advocatebze, rogur zacare și ulze, a se ve unianze, sublet concretul vizetul lui Horțiel de Bede, unianze magalității scrisă, am arătat să facă țară sau zdrului, dar cam din are im zogadi, ponidan, rați cartul psihe și aris, culis compatibil de taudas hmeps, dar colelobis ramdeni meșem trovas, psihis satnepsi, noi picrobrom, im șem trovași, tu sa cartul lui Hridar Nicneba, თხოვნა ექსტრაციის შესახებ და ალბათ იქნება ასეთი თხოვნა. Მე მაქვს ასეთი ინფორმაცია. ამ შემთხვევაში ევროპული სახელმწიფოს მხრიდან მსგავსი ქმედება არ იქნება განხორციელებული. Ის მაგალითები, რომელიც თქვენ დაასახელებთ, მხოლოდ და მხოლოდ ამყარებს იმ მოსაზრებას, რომ ეს გადმოცემა არ განხორციელდება, აგრეთვე დავამატებდი ჩხიტუმძის შემთხვევაში, რომელიც იყო ანალოგიური ვითარება. Და ისიც არ იქნა გადმოცემული. Ევროპული სახელმწიფოების დიასპორის საბერძნეთი იყო. Europul s-a făcut ცნობილი გააკეთეს კონკრეტული განცხადებები, რითაც შეიძლება უდანაშაულობის პრეზუმფცია ამ ადამიანის, მე ვფიქრობ, რომ ასეთი გადმოცემა არ განხორციელდება. Საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე გააკეთა განცხადება, რომ ნაციონალური მოძრაობის რეიტინგი 6%-იანი ნაციონალური მოძრაობა, ესეთი განცხადება გააკეთა და შემდეგ მას უმრავლესობის წევრებიც გამოეხმაურნენ, რომ საპარლამენტო უმცირესობის რეიტინგი დაეცა ერთ ნიშნა ციფრამდე. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორი მონაცემები აქვთ? Umbravle s-a dat martorii cu listă. Nu e de bahele, oponente politicului, țalis rating. Am asa arauistui, s-ar să fie suplebi, s-ar fi arătat și că te armă utania. Ce îngoa sus, vizine Ioan și Vizganska de biro, ce s-a mudor, ideu pro naclebi conda, titcos naționalul Mudrova, se scoșa șansa prezidentul Arceone, vizine mașini slapara copda. Sam hut procent zede, el felicit schitcoror, am denime, გაცხელებულის გარდა აღარავინ აღარ არის ისეთი, ვინც ნაციონალურ მოძრაობას უჭერდეს მხარს, მაგრამ საპრეზიდენტო არჩევნებმა იმ პირობებშიც კი რაპილობებში ის ჩატარდა, გულისხმობს ზეწოლას და მრავალ ათას ადამიანს დაბარებულს პროკურატურაში და რამდენიმე ათეულ ადამიანს, რომელსაც პირდაპირ სისხლის სამართლის საქმეები იყო ის მიმართაც აღძრული, მიუხედავად აი ამ ფონისა ყოველმა მეოთხე ადამიანმა ხმა მისცა ერთიან ნაციონალურ მოძრაობას. Mă pricep că ეს არჩევნები აჩვენებს აი ამ მხარდაჭერის ზრდას ჩვენი პოლიტიკური ძალის მიმართ. Არ დავმალავ, რომ ეს დიდწილად არის განპირობებული იმითაც, რომ ადამიანები არიან უკმაყოფილოები იმ შეუსრულებელი დაპირებების გამო, რომელიც მათ მიიღეს წელწადნახევრის წინ და ახლა უკვე აი ამ დაპირებების გამცემთანგან ესმით ცინიკური ფრაზები, რომ მხოლოდ სულელს შეეძლო დაეჯერებინა, რომ ასი ქარხანა მართლაც აშენდებოდა წელწადნახევრის განმავლობაში. Am pus în epicul lui Ceni Ședeghi, Kneba, ideul pro Magali, acolo. Isrom Helisu Kleba, Itulis am rating, Epses Miutite, Psima Zero, Masala Paracu, Axalion Sota, Inastan Daka și Rebi, tu Titon Ragake, am primit Gamma Lobași, da, unda, Olana era declarire bulat, da, Vermala Venkideva Samas, rom,
Carnet Gurun, în amdege politicul Jala, Esgan Schadeva, Santu Harut, Piruli, Arari, Helis, Plebis, Tavon, Matimilta, Hridano, Matimizania, Naționalul Mudrobis, Carnet Gureva, Rogur Chans, Aseti, Gan Schadeva, Vitas, Tikmede, Vitas, Gagzel Deva, Punca, Rogur Cesi, Aseti, Tikmede, Vitas, Abolo, Jamshi, Sudad Mokmede, Tuiton, Helis, Plebaze, Da, Zogada, Drat Tavaria, Kopanaši, Pestabilul Robaze, Da, Sahan, Tikmede, Gradobaz. Probabil este un pasul care trebuie să fie deoarece gama unineva. Mitu metes impunze, rodesat, aira în sutro tahnistin chat ala coleva da, ișede gebirat mașini, pa da de buli, pe sate șorizo organizați coleviti organizații spridan, arautar cașir și arari, in cipstan, romelic, axena, cenma, premier, ministru. Rogur chans, zogada țigine vizda beciului producții. Sidul de mireblu, arată să vedeți o gamă orină, era pe garba și în masul tot a hristim, Adamian de Armuc, când e stat debitat, input hitrom, man la paracol adecvaturii randa, ca acheton adecvaturii și a pasele. Ezdali în studiul, chide vreo vă mbog, clionat cu etnisatui, s-a dat aruncul politicul cu la esat școala Adamian. Pirul lichid, zale nu ține uriașul, procuratura asea barebse angarișeps, politicul zale se tece armadrină, sam și într-o așa, el așa uzgulismul, maniți scoală detalii, tot când gasul da, floibit, ori tu sami cristi. Man da anunța rom, mai sunt tot așa, ikneba esakme, gaxnili, man tkwa, imadamianta vina oba, visa caret gineva, ezbrali, ahlauka izmidis procuratura și taire detaluri informații, tura mohteba, dres, asete anunțireba, misim hridan, pridapir miuti texur, procuratura, da, am șem tkwa și ese adamiani, cartul iocnevis, ese caruma dgeneli, mohmedeben unison și ta, aram gunia, cargat metolendes, procuratura, romelic sunt daipos, depolitizabuli, organ. Ra ce e heba tuiton braz, ma șemde grație zbrali ikneba romelini adamianis mimart țardgenil, dar rogur chans ikneba martlac vatoni koduas mimart țardgenil, ma ami șemde gai marteba sasamartlo procese bida, me pro polani davina haut randena ce e pereba simartles izbraldeba romis procuratoris huidan ikneba țardgenil. Im gamuțtile bit romeli țari, dar mețeganu axene, suhasatme, se adată, erti adamian, țhrasa sa martlo, proces iar gamartele bui, dar miuhe dau adamisa, ihti sajjos, eu îmi gândesc la paradis, de metiaris, miuhe dau globaze, procuraturis. Când s-a cumis în dacă și eu, ara, ara, s-a dat supra meti drogadis, a kenan, me hazgas mitu am obrom, e sari, erti, te pălazi upra martlo, ad gamusa dzebeli sakme, imis gamorom, arsebops, ramdeni memoțume, ყველა მოწმე აცხადებს ერთი და იგივეს, რომ აქ იყო მცდელობა თავისუფლების აღკვეთის ადამიანისათვის, ჩემთვის, მიუხედავად ამისა, საქმე არის სრულიად სხვაგვარად დაკვალიფიცირებული და ეს არის ცემის ფაქტზე აღძრული სისხლის სამართლის საქმე. პროკურატურას აქვს ცნობები იმასთან დაკავშირებით, თუ რა მარკის მანქანა იყო, მონაწილეობდა ამ თავდასხმაში, როგორი იყო მისი ფერი, როგორი იყო მისი სანომრე ნიშნები. ჩემი სახლის გარშემო არის უამრავი ვიდეო კამერა, მიუხედავად ამისა, აი ეს გარემოებები ღამის 4-ის ნახევარზე, როდესაც მანქანების სვლა არის ძალიან შემცირებული, უმარტივესი იყო დადგენა ამ ადამიანის და იდენტიფიკაცია საბოლოო ჯამში იმ პირების, რომლებიც მონაწილეობდნენ თავდასხმაში. პროკურატურა ამას არ აკეთებს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ადვოკატთან ერთად არის აქტიური ნაბიჯები გადასადგმელი, კერძოდ თუ მათ არ შეუძლიათ იდენტიფიცირება ამ მანქანის, ჩვენ მოვითხოვთ, რომ ჩვენ გადმოგვეცეს ის პირები, რომლებიც არსებობს სხვადასხვა სათვალთვალო კამერებზე, ქუჩაში, გზაჯვარედინებზე და ამ შემდეგ, და ჩემი ადვოკატი იყოს უფრო აქტიური იმისათვის, რომ არ მოხდეს ამ საქმის მიჩქმალო. Კიდევ ხაზგასმით ვამბობ, რაც უფრო მეტი დრო გადის, მით უფრო და უფრო მყარი ხდება ჩემი ეჭვი, რომ ეს და მაშინვე მქონდა, რა თქმა უნდა, საფუძვლიანი ეჭვი ამასთან დაკავშირებით, რომ ეს შვიდ თუ რვა კაციანი ჯგუფი, რომელიც მონაწილეობდა თავდასხმაში,
მოქმედებდა არა რაღაც პირადი მოტივებით, არამედ ისინი იყვნენ გამგზავრულები ხელისუფლების გარკვეული შტოის წარმომადგენლების მხრიდან. ბატონო გზარ, Google Voice-მა, ეს არის ერთგვარი საკომუნიკაციო საშუალება, საქართველოსგან დამოუკიდებლად აფხაზეთი შეიყვანა მსის ჩამონათვალში. რომ გითხრათ, რასთან შეიძლება გქონდეს საქმე და როგორი უნდა იყოს საქართველოს რეაგირება ამ ფაქტზე? აფხაზეთის არაღიარებული მიწოდებული სახელმწიფო რუსეთის მხარდაჭერით ყოველთვის ცდილობს, რომ სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციაში, სხვადასხვა ინტერნეტ რესურსებში მოახდინოს აფხაზეთის ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის პოპულარიზაცია და ჩვენ თუ გვახსოვს შარშან წინ თქვა დომინოს მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარების პერიპეტიები, აგრეთვე სოჭის ოლიმპიადაში მონაწილეობა მაღალჩინოსნების ამ აფხაზური ეგრეთ წოდებული სახელმწიფოსი, უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ცდილობები მუდმივად გაგრძელდება, ისევე როგორც აღიარების მიღწევის პოლიტიკა აფხაზეთის და მისი მთავარი მხარდამჭერის რუსეთის მხრიდან. ამ შემთხვევაში ქართული მხარის რეაქცია რამდენადაც მემახსოვს იყო ყოველთვის ერთი და იგივე და ეს არის სწორი მიმართულება, რომ დაუკავშირდეს სხვადასხვა ორგანიზაციებს, რომლებიც ასე მოიხსენიებენ აფხაზეთს როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფოდ და მოხდეს დროული ინფორმირება, თუ ინფორმაციის ნაკლებობასთან აგვაქვს საქმე. ხო, თუ ეს არის უფრო შორს მიმავალი ვთქვათ გეგმები რომელიმე ორგანიზაციის მხრიდან და ის შეგნებულად ათავსებს ისეთ ინფორმაციას, რომელიც არ შეესაბამება არც საერთაშორისო ნორმებს და არც საქართველოს სახელმწიფოს ინტერესებს, ამ შემთხვევაში უკვე სხვა ტიპის არა დიალოგი, არამედ საუბარი იმართება ამათურიმ ორგანიზაციასთან. მე მინდა იმედი გამოვთქვა, რომ Google-ის მხრიდან ეს არის უნებლიე შეცდომა და არა მე მიზანდასახული თავდასხმა საქართველოს ერთიანობას და მის სუვერენიტეტს. ეს ტერიტორიაში შედის. არის ასეთი შემთხვევები იყო კიდევ, თუ გახსოვთ საერთაშორისო ფრენითი ორგანიზაცია და იქაც ჰქონდა რუსეთს ცდელობა, რომ აფხაზეთი შეეყვანა ცალკე, ყველა ამ შემთხვევაში და აქტიური იყო ხოლმე. თუ სწორად მახსოვს, დავით აია მიმართავდნენ ყოველთვის ამ ამათუიმ ორგანიზაციას და ცდილობდნენ, რომ გაესწორებინათ ასეთი შეცდომები, როდესაც შეცდომებთან ჰქონდა საქმე. მთლიანობაში მიმაჩნია, რომ არაღიარების პოლიტიკა არის წარმატებული საქართველოს მხრიდან. ამ ხელისუფლების პირობებშიც არ მომხდარა რაიმე სახის დრამატული გართულება აფხაზეთის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის აღიარების კუთხით. ვფიქრობ, ევროპული საზოგადოება, ევროატლანტიკური სივრცე და პასუხისგებლობით აღჭურვილი სახელმწიფოები უკვე საბოლოოდ ჩამოყალიბებულები არიან ერთ გზავნილზე მთელი მსოფლიოსათვის, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა არის უღრუბლო. ამ მიმართულებით განსაკუთრებულ საფრთხეებს არ ველი, თუმცა ნებისმიერი ასეთი გამოვლინება, როგორც თქვენ ბრძანეთ, ცხადია ყურადღება მიქცეული უნდა იყოს სახელმწიფოს მხრიდან. ბატონო, ამ დრომდე ვანო მერაბიშვილი, მიუხედავად იმისა, რომ მისი ყოფება საპატიმროში, მას ჰქონდა საშუალება გაეკეთებინა განცხადებები, ცოტა რომ წერდებოდა მისი განცხადებები ადვოკატების მეშვეობით. თუმცა უკვე დიდი ხანია ჩვენ არ გვინახავს მისი ასეთი შეფასებები, არ ვიცით მისი ბოლო პერიოდში მისი მდგომარეობის, ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ, რომელზეც ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ გაუარესებულია. რატომ ეს წინა საარჩევნო პერიოდისთვის კომ არ არის გათვლილი, რომ ვანო მერაბიშვილი სურჩევნია, რომ მათი ხდება? მე არ მსმენია იმის შესახებ, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის გაუარესებული, მიუხედავად იმისა, რომ ადვოკატთანაც მაქვს ურთიერთობა, რამდენიმე დღის წინ შევხვდი მის მეუღლესაც, ასე რომ არა მგონია, რომ რამე გართულება იყოს. არ ვიცი, ეს არის შესაძლოა მისი გადაწყვეტილება. მე არ მაქვს ინფორმაცია, რომ ხელოვნურად იბლოკება მისი კომუნიკაცია თავის ადვოკატთან ან მისი ოჯახის იმ წევრთან, რომელსაც აქვს უფლება, რომ მას შეხვდეს. ერთი კი არის, თქვენ გახსოვთ წინა მოსვლის დროს ზუსტად აი აქ იმ დღეს იყო ვანო მერაბიშვილის დაბადების დღე, მაშინ იგეგმებოდა პარტიის ოფისში ჩართვა ვანო მერაბიშვილის, მას აქვს იცით უფლება, რომ განახორციელოს ზარი და ჩვენ გვინდოდა, რომ პოლონიათა ძირითადად პოლიტიკური საბჭოს წევრები დავლაპარაკებოდით მას აი მონაკვეთში და ისი უფლებაც მას აქვს საუბრის. მაგრამ მივიღეთ ინფორმაცია საჯელ აღსრულების დეპარტამენტისგან, რომ ტელეფონები არის გაფუჭებული, ყველა ტელეფონი გაფუჭდა საჯელ აღსრულების დეპარტამენტში, რომელთაც ვანო მერაბიშვილი შეეძლო დაერეკა. დაახლოებით ორი საათის განმავლობაში
ველოდით რომ ერთი ტელეფონი მაინც გაკეთდებოდა, მაგრამ ესეთ მასობრივი ის მოხდა გაფუჭება ტელეფონების და ეს ვერ განხორციელდა. აი ესეთი ქმედებები კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, რომ სრულიად არაადეკვატური არის ხელისუფლების ქმედება. Რა თქმა უნდა, მაინც ვერ მოხდება დახშობა კომუნიკაციის ვერც ვანომერაბიშვილის და ვერც სხვა, მაგრამ აი ესეთი წვრილმანი ქმედებით, რომელიც არა მგონია, რომ აღალ ზნეობაზე მეტყველებდეს ვინმესი, ცდილობენ რაღაცა ნაირად დააბრკოლონ ეს კომუნიკაცია. თუმცა კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ მე არ მაქვს ისეთი ინფორმაცია თითქოს მის ჯანმრთელობას ან რაიმე სხვა სახის თავისუფლებებს ამჯერად ჰქონდეს რაიმე საფრთხე შექმნილი. Კიდევ ერთი რამ მინდა ვთქვა, სულ რამდენიმე ხნის წინ, როდესაც გამოდიოდი, აქ გამოდიოდი საფრანგეთის და ვიზიტიარი საგარეო მინისტრების საფრანგეთის და გერმანიის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოსათვის პრაქტიკულად ის გზა, რომელსაც ჩვენი ქვეყანა გადიოდა ძალიან ბევრი წლის განმავლობაში, პოლიტიკოსთა ბევრი თაობა მონაწილეობდა საქართველოს ევროპული ინტეგრაციის მიღწევაში, დღეს მიდის ერთ-ერთ მნიშვნელოვან წერტილამდე, ეს გახლავთ ასოცირების ხელშეკრულება და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ეს მხარდაჭერა მოვლენების ფონზე, რომელიც მიმდინარეობს უკრაინაში. საქართველო მიდის ევროპისაკენ და ევროპა გარდა ეკონომიკური უსაფრთხოების და სხვა სისტემებისა, უპირველეს ყოვლისა არის ადამიანის უფლებების დაცვა, როგორც ჩანს ჩვენ აუცილებლად მივიღებთ ასოცირების ხელშეკრულებას და ამის შემდეგ დაიწყება კიდევ დიდი გზა ჩვენი ქვეყნისათვის, რათა მთლიანად ჰარმონიზებული იქნას როგორც ჩვენი საკანონმდებლობაზე, ასევე ჩვენი მიმართებები განსაკუთრებით ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში ევროპულ მიმართებებთან. ამიტომ მხარდასაჭერი არის ნებისმიერი ისეთ ნაბიჯი და მე ხარს უჭერ და მივესალმები იმას, რომ ასეთი მაღალი დონის ვიზიტი, ევროკავშირის დამფუძნებელი ქვეყნების ვიზიტი საქართველოში განხორციელდა ჩვენ ქვეყანაში. ეს პირდაპირ მიანიშნებს იმაზე, რომ ევროპას მტკიცედაა განსაზღვრული საქართველოსთან ურთიერთობა. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს განსაკუთრებით არსებითი არის იმ ფონზე, რა მოვლენებით მიმდინარეობს უკრაინაში. მართალია ჩვენი ქვეყნის ზოგიერთი პოლიტიკური ლიდერი სამწუხაროდ პრეზიდენტთან დაწყებული ფიქრობ ვერაცნობიერებს იმ საფრთხეს და მინისტრთა კაბინეტით გაგრძელებული, რომელიც შეიძლება საქართველოს დაემუქროს უკრაინის მოვლენების ფონზე, მაგრამ ევროპული საზოგადოება კარგად აცნობიერებს, რომ დღეს მხარდაჭერა ჩვენი ქვეყნის არის უაღრესად მნიშვნელოვანი და არსებითი შემდგომი განვითარებისა და სტაბილიზაციისათვის საქართველოში. ღია განცხადებები არსებობს გერმანიის სამწუხაროდ, ჩვენ ვერ ხედავთ რაიმე განსაკუთრებულ პროგრესს გერმანიის მხრიდან ნატოში გაწევრიანების კუთხით. ეს ასე არის და ახლა ამის დამალვა უბრალოდ შეუძლებელია, იმიტომ რომ არის დეკლარირებული პრინციპები ამ სახელმწიფოსი, მაგრამ სადაც მათი დამოკიდებულება არის პოზიტიური, ეს არის საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე სვლა და ევროინტეგრაცია ჩვენთვის ასევე არის უაღრესად მნიშვნელოვანი. მეორე არის და ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს და მეც ვეთანხმები ამას, რომ ერთი არის ევროპულ სტრუქტურებში გაწევრიანება, მაგრამ უსაფრთხოების საკმარისად მყარი სისტემა თუ არ დაიცავს საქართველოს, შეიძლება აი ეს ევროპული წინსვლა, კანონების მოდერნიზაცია, რაღაც სხვადასხვა კუთხით გადადგმული ნაბიჯები, ყველაფერი ერთ დღეს წყალში ჩაიყაროს რაღაც ბარბაროსული და აგრესიული ქმედებების შედეგად, რომელიც შესაძლოა რუსეთმა განახორციელოს ჩვენი ქვეყნის მხრიდან. ამიტომ ძალიან კარგად მესმის იმ ადამიანების, ვინც ამბობს, რომ საქართველომ უნდა მოახდინოს ყურადღების კონსოლიდაცია მიმართულებით, რომ დაარწმუნოს ევროატლანტიკური სივრცის ქვეყნები ჩვენი ქვეყნის გაწევრიანების აუცილებლობაში. დღეს, როგორც ალბათ იშვიათად ყოფილა უახლესი ისტორიის განმავლობაში, ეს თვალსაჩინო გახდა, მე ვფიქრობ, ნატოს წევრი ყველა ქვეყნისათვის. თუ რაღაც ისინი ცდილობდნენ ხოლმე რამდენიმე წლის წინ, განეხილათ სხვადასხვა შემთხვევები, მათ შორის სამწუხაროდ საქართველოში მიმდინარე მოვლენები, როგორც იზოლირებული ინციდენტი, როგორც რუსეთის მხრიდან გამოვლენილი აგრესიულობის განცალკევებული და გაკერძოებული ფაქტი, ახლა ყველა კარგად ხედავს, რომ უკრაინაში ნამოქმედარი რუსეთის
უპირისპირდება არა მხოლოდ რომელიმე ერთაღებულ ქვეყანას, არამედ ზოგადად ევროატლანტიკურ ცივილიზაციას. Მე მაქვს რწმენა და ეს ჩანს კიდევაც, რომ სულ უფრო და უფრო მეტი ევროპული ლიდერი და რაც თავარია ამერიკის შეერთებული შტატები, დემოკრატიული სამყაროს ფლაგმანი, კარგად აცნობიერებს იმ საფრთხეს, რომელიც რუსეთიდან მოდის. Când